საუბარს ვაგრძელებთ ცხიმების შესახებ. წინა ლექცი, უბრალოდ ამ ლექციის წინა ნაწილში ვისაუბრეთ, მე აღვნიშნე ლიპიდების კლასიფიკაცია, რომ არსებობს მარტივი ცხიმები და რთული ცხიმები, ტრიაცილგლიცერიდები, ტრიაცილგლიცეროლები, რომლის ფორმულასაც თქვენ ახლა ხედავთ თქვენს ეკრანებზე, წარმოადგენენ ნეიტრალურ ცხიმებს, რომლებიც შედგებიან გლიცერულის, გლიცერინის, როგორც გნებავთ ორივენაირად შეგიძლიათ თქვათ, ნაშთისგან და მასთან დაკავშირებული არის უმაღლესი ცხიმოვან მჟავები. მათ მეორენაირად თავისუფალ ცხიმოვან მჟავებსაც უწოდებენ. შეიძლება განხორციელდეს უჯრედში მათი ჰიდროლიზი, მათ ჰიდროლიზ, ანუ დაშლას ლიპოლიზსაც უწოდებენ. 1811 წელს ფრანგმა მეცნიერმა შევრელმა დაადგინა ცხიმების ჰიდროლიზის ეს პროცესი და აღმოჩნდა, რომ აი ამ რეაქციის შედეგად წარმოიქმნება საბოლოო პროდუქტი, ეს გახლავთ გლიცერინი, ერთი მოლეკულა გლიცერინი და სამი მოლეკულა თავისუფალი ცხიმოვანი მჟავა, იგივე უმაღლესი კარბონ მჟავა. მე ეხა შემიძლია ეს რეაქცია, რომელიც აი ეს მარტივად არის აქ ჩაწერილი, გაჩვენოთ რეალურად როგორ მიმდინარეობს, რამდენ საფეხურად მიმდინარეობს და რა ტიპის ფერმენტები იღებენ აი ამ პროცესში მონაწილეობას. ღვიძლში, თირკმელებში და სხვა ქსოვილების უჯრედებში ტრიაცილგლიცერულების ჰიდროლიზის, ან როგორც გნებავთ ლიპოლიზის შედეგად მიღებული თავისუფალი ცხიმოვანი მჟავები და გლიცერულის დიდი ნაწილი იჟანგება შემდგომ და წარმოქმნის ნახშირორჟანგს ჟანგს და წყალს. ანუ ფაქტიურად გამოდის, რომ ერთი მოლეკულა ტრიაცილგლიცერული საბოლოო დაჟანგვით ორგანიზმში გვაძლევს დიდი რაოდენობით ენერგიას ატპ-ის სახით და ნახშირორჟანგის და წყლის, ნახშირორჟანგის და წყლის წარმოქმნით იშლება, იჟანგება. ტრიაცილგლიცერულის ლიპოლიში მონაწილე ლიპაზები გახლავთ. ეს გახლავთ. შემოკლებით, ეგელაზა, ანუ ტრიაცილგლიცერულ ლიპაზა, დეგელაზა, ანუ დიაცილგლიცერულ ლიპაზა და ემგელაზა, ანუ მონოაცილგლიცერულ ლიპაზა. აი ეს გახლავთ აი ამ რეაქციის სრული სქემა, რაც წეღან ნახეთ ჩვენ ჩანაწერი. რა ხდება? ტრიაცილგლიცერულ ლიპაზას მეშვეობით ჩამოცილდება თავისუფალი ცხიმოვანი მჟავა, ან მესამე მდგომარეობიდან და წარმოიქმნება 1-2 დიაცილგლიცეროლი, ან ჩამოცილდება პირველი მდგომარეობიდან და წარმოიქმნება 2-3 დიაცილგლიცეროლი. ორივე შემთხვევაში, ორივე პროდუქტზე მოქმედებს ბუნებრივია უკვე დიაცილგლიცერულ ლიპაზა, რომელიც ჩამოაცილებს მეორე მდგომარეობაში არსებულ თავისუფალ ცხიმოვან მჟავას, წარმოიქმნება ორი მონოაცილგლიცერული და შედეგად უკვე მასზე მოქმედებს მონოაცილგლიცერული ლიპაზა, რომლის მოქმედებითაც ჩამოცილდება უკვე ეს ერთი თავისუფალი ცხიმოვანი მჟავას ნაშთი და წარმოიქმნება საბოლოო პროდუქტი გლიცერული, ერთი მოლეკულა გლიცერული და 1-2-3, ანუ სამი მოლეკულა თავისუფალი ცხიმოვანი მჟავა. შემდეგ, როგორც გითხარით, ისინი უკვე აგრძელებენ დამოუკიდებლად დაჟანგვის პროცესს, ჩაერთვებიან მეტაბოლიზმში და გამოიყოფა საკმაოდ დიდი რაოდენობით ატპ-ი და საბოლოო პროდუქტები მათი დაჟანგვის გახლავთ CO2 და წყალი. თუ ჩვენ გვაქვს რაღაც ნივთიერება, ზეთის მაგვარი, უფრო სწორად ცხიმის მაგვარი, რომელიც შეიძლება იყოს თხევად მდგომარეობაში ან მყარ მდგომარეობაში და ჩვენ გვინდა გავიგოთ, არის ეს, წარმოადგენს ცხიმს თუ არა, გვაქვს ეჭვი ამის შესახებ, მაგრამ თანამდებობით არ ვიცით, მარტივი რეაქციით, მარტივი სინჯით შეგვიძლია ამის გაგება. ანუ ცხიმს ან მყარზეც ამატებენ სპირტს, თანაფარდობას იღებენ ერთ-ერთთან
და შეჭრევისას, სიმჯარის შეჭრევისას წარმოიქმნება ასეთი თეთრი ფერის სუსპენზია, რაც იმის ერთ-ერთი დამადასტურებელი ერთ-ერთი სიმჯი არის, რომ ნამდვილად აღებული საკვლევი მასალა იყო ზეთი. ზეთი, უბრალოდ ცხიმი, ანუ ცხიმოვანი წარმოშობის. ასხავებენ ცხოველურ და მცენარეულ ცხიმებს. ცხოველური ცხიმი წარმოქმნილი არის ნაჯერი რიგის კარბონჟავებიდან, მცენარეული ცხიმი წარმოქმნილი არის უჯერი რიგის კარბონჟავებიდან. შესაბამისად, ცხოველური ცხიმს მიეკუთვნება პალმიტინის მჟავა, სტეარინის მჟავა, ერბოს მჟავა. მცენარეულ ცხიმს მიეკუთვნება ოლეინის მჟავა, ლინოლის მჟავა, ლინოლენის მჟავა და ასე შემდეგ. სხვათა შორის პალმიტინის მჟავა მნიშვნელოვანი არის ადამიანის ორგანიზმისთვის, იმიტომ რომ როდესაც ხდება ცხიმების თავისუფალი ცხიმოვანი მჟავების, უფრო სწორად დენოვოს სინთეზი ადამიანის ორგანიზმში, ანუ ხელახალი სინთეზი, წარმოიქმნება პალმიტინის მჟავა და უკვე შემდეგ მისი მოდიფიკაციის გზით წარმოიქმნება სხვა ცხიმოვანი მჟავები. კიდევ ერთი თვისებითი რეაქცია, რომელიც აჩვენებს, რომ ცხიმი შეიცავს უჯერი ბმების მქონე თავისუფალ ცხიმოვან მჟავებს, ეს არის რეაქცია ბრომიან წყალთან. საქმე იმაშია, რომ როგორც აქ რეაქციის ჩანაწერში ხედავთ, ბრომის ატომი უკავშირდება CH ჯგუფებს ორმაგი ბმის გახლეჩვის ადგილას და შესაბამისად ხდება ბრომიან წყლის გაუფერულება, ანუ წარმოქმნება ახალი ნაერთი, რომელიც იწვევს ბრომიან წყლის გაუფერულებას. იგივე შეგვიძლია იოდის მეშვეობითაც ჩავატაროთ იგივეც და ასე რომ შეგვიძლია რომ ეს ჩვენ ნახოთ ახლა როგორც ანიმაციის სახით, ასევე შეგვიძლია ნახოთ რეალური ცდების მეშვეობითაც. სინჯარაში იღებენ საჭმელ ზეთს და საჭმელი ზეთი სწორედაც უჯერ ცხიმოვან მჟავებს შეიცავს და სხვათა შორის აქვე მინდა შეგახსენოთ, რომ ის შეიცავს აგრეთვე ვიტამინ S, რომელიც არის ცხიმში ხსნადი ვიტამინი, რომელიც სწორედ ერითროციტის პლაზმურ მემბრანას იცავს ზეშანგური დაჟანგვისგან, რადგანაც ზედმეტი რაოდენობით უჯერ ცხიმოვან მჟავები შეიძლება საფრთხეს წარმოადგენდეს პლაზმურ მემბრანისთვის, ამიტომ აუცილებელი პირობა არის, რომ წარმოებელმა დაუმატოს იქ ვიტამინი E. მაგრამ დაუბრუნდეთ ესე ჩვენ სასინჯ რეაქციას, ესე იგი ბრომიან წყალს ვუმატებთ საჭმელზეც და იგივეს ვნახავთ ჩვენ, ეს არის ანიმაცია და იგივეს ვნახავთ რეალურ ცდაში და აგრეთვე რეალურ ცდაში იგივე სინჯს გააკეთებენ ოლეინ მჟავასთან, რაც იმის დამადასტურებელია, რომ ისიც ნამდვილად არის მჟავა, რომელიც შეიცავს უჯერ ბმებს და ოლეინის მჟავა არის მცენარეული ცხიმი. აქედან დასკვნა, რომ მცენარეული ცხიმები შეიცავენ სწორედ ამ უჯერ ბმებს და წარმოადგენენ უჯერ ცხიმოვან მჟავებს. მოდით ახლა ნახოთ ეს რეალური ცდები. მე კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, რომ ეს პროგრამა არის ჩემი ავტორობით შექმნილი, თანაავტორებიც მონაწილეობდნენ, ბუნებრივია. რაც შეეხება ამ რეალურ ცდებს, მე მათ ვიღებ ერთ-ერთი ვებ გვერდის სასწავლო რესურსიდან და ასე გაჩვენებთ. აი მოათავს ეს სინჯარაში საკვები ზეთი. დავუმატეს ბრომიანი წყალი. შეანჯღლიეს კარგად. როგორც ხედავთ, გაუფერულებას აქვს ადგილი. ეს კი არის იმის მანიშნებელი, რომ ნამდვილად საჭმელი ზეთი შეიცავს ცხიმოვან მჟავებს, რომელთა შემადგენლობაშიც არის უჯერი ბმები.
ეხა მოდით ნახოთ იგივე სინჯი როგორ უკვე ულე იმჟავას მონაწილეობით. ხედავთ თქვენ იღებენ ულე იმჟავას. უმატებენ რომიან წყალს. შედეგად ბრომიან წყალი გამოფიქრდება, იმიტომ რომ წარმოიქმნება ბრომის ატომები დაუკავშირდება ორგანიზმის გაწყვეტის ადგილს. ლიპიდები ცუდად ატარებენ დენსა და სითბოს, იხსნებიან ქლოროფორმში, ბენზინში, ბენზოლში, ანუ ორგანულ გამხსნელებში. აგრეგატულ მდგომარეობას რაც შეეხება, ისინი შეიძლება იყოს მყარ და თხევად მდგომარეობაში. მყარ მდგომარეობაში გვხვდება ცხოველური წარმოშობის ცხიმები, გამონაკლისს გახლავთ თევზის ქონი, თხევად მდგომარეობაში მცენარეული ცხიმები გვხვდებიან და ამ შემთხვევაშიც არის გამონაკლისი ქოქოსის და კაკაოს ზეთი. ეს არის ცდა ანიმაცია, რომელიც გვიჩვენებს, როგორ შეგვიძლია მოახდინოთ ქიმიურად ზეთის გამოყოფა ბიოლოგიური მასალიდან და ამ პროცესს ექსტრაქცია ეწოდება. ფაიფურის როდინში ვაფხუიერებთ მზესუმზირის მარცვლებს, შემდეგ მას ვათავსებთ სინჯარაში, ვამატებთ ბენზინს, ვუკეთებთ აერმაცივარს და გაცხელებულ წყლის აბაზანაზე ვათავსებთ. დროდადრო უნდა შევანჩხრიოთ სინჯარა. სინჯარიდან სითხე ფაიფურის ჯამზე გადმოასხათ, ავაურთქლოთ და სითხის აურთქლების შემდეგ ჯამში ზეთის წვეთები დარჩება, როგორც გითხარით. ამ პროცესს ექსტრაქცია ეწოდება, ანუ ჩვენ ბიოლოგიური მასალიდან გამოვყავით ცხიმი. ქიმიური თვისებებიდან, ცხიმების ქიმიური თვისებებიდან დაჟანგვის რეაქცია არის აღსანიშნავი. ეს არის ვთქვათ, აი მაგალითად ტრიაცილ გლიცეროლის დაჟანგვის რეაქციის მოკლე ჩანაწერი. იმიტომ რომ მისი დაჟანგვით გამოიყოფა, როგორც გითხარით, ნახშირორჟანგი და წყალი. და რა თქმა უნდა, ძალიან დიდი რაოდენობით სითბო უფრო სწორად ATP, ანუ ენერგია 1 გრამი ცხიმის დაჟანგვისას 4450.5 კილოჯოული ენერგია გამოიყოფა. მაგრამ რა თქმა უნდა, სტარი იქნება, რომ ჩვენ წარმოვიდგინოთ, რომ ცხიმს, თქვათ, ერთი მოლეკულა ტრიაცილ გლიცეროლის, ამ შემთხვევაში სტეარინ მჟავას გლიცეროლის დაჟანგვის რეაქცია, ესე მარტივა წარემართება, ჯერ მან უნდა განიცადოს ლიპოლიზი, უნდა გამოიყოს მისგან ერთი მოლეკულა გლიცეროლი და სამი მოლეკულა სტეარინის მჟავა, შემდეგ ისინი ცალ-ცალკე აგრძელებენ დაშლის პროცესს. და სხვა შორის მინდა გითხრათ, რომ გლიცეროლის დაჟანგვა შემდეგ არის დაკავშირებული არის ნახშირწყლების ცვლასთან, რატომ? კერძოდ გლუკოზას ცვლასთან, რატომ? იმიტომ რომ წარმოიქმნება ისეთი შუალედური მეტაბოლიტი, შუალედური ნივთიერება, რომელიც შემდეგ უკვე ნახშირწყლების მეტაბოლიზმში ერთვება და იქ აგრძელებს თავისი მეტაბოლიზმის პროცესს. ცხიმოვანი მჟავები ცალკეგზით მიჟანგებია და აი საბოლოოდ წარმოიქმნება ნახშირორჟანგის 57 მოლეკულა და წყლის 55 მოლეკულა და ასეთი ძალიან დიდი რაოდენობით ATP ენერგიის სახით. დადგენილი არის სხვა შორის, რომ ზოგიერთი პროდუქტი ხელს უწყობს ცხიმების დაჟანგვის პროცესს ორგანიზმში და აი როგორც ფიქრობენ, ეს არის მწვანე ჩაი, გრეიპფრუტი, ცხელი წყალიც, გარდა ამისა კიდევ ანანასი არის ასეთი მონაცემები, იმიტომ რომ შეიცავს ფერმენტს, როგორც არის ბრომელაინი და ასე შემდეგ.
ისიც უნდა აღინიშნოს, რომ თუ ორგანიზმში ცხიმების რაოდენობა ნახშირწყლებთან შედარებით უფრო მეტი არის, მაშინ მათი დაჟანგვის რეაქცია ბოლომდე არ მიმდინარეობს და შედეგად სისხლში და შარდში მატულობს ის ნივთიერებები, როგორც არის კეტონები, საკმაოდ ესეთი პათოლოგიური პროცესების განვითარება შეუძლია კეტონების დიდი რაოდენობით გამოყოფას და დაგროვებას ორგანიზმში. ჰიდრირების რეაქცია არის დამახასიათებელი, შედეგად თხევადი ცხიმი გარდაიქმნება მყარცხიმად. თხევადი ცხიმები შეიცავენ უჯრედმჟავათა რადიკალებს, ამიტომ ისინი წყალბადს ძალიან ადვილად იერთებენ. წნევის ქვეშ მიმდინარეობს რეაქცია კატალიზატორის გამოყენებით, როგორც წესი ნიკელის კატალიზატორი შეიძლება იქნეს გამოყენებული და ასეთი რეაქციით, ჰიდრირების რეაქციით ოლეინის მჟავა თხევადი მდგომარეობიდან შეიძლება გარდაიქმნას სტიარინ მჟავას გლიცერიდად, რომელიც არის მყარ მდგომარეობაში იმყოფება. და ცხიმების ჰიდროლიზე კვლავ მინდა ორი სიტყვით დაუბრუნდეთ. ჩვენ ტრიაცილგლიცერულების ჰიდროლიზზე, იგივე ლიპოლიზზე ვისაუბრეთ, თუმცა იგივე პროცესი მიმდინარეობს მაგალითად ცხიმების ჰაერზე ხანგრძლივად შენახვის პირობებში, როდესაც ხდება ცხიმის დაძველება, დამძაღება, აი პროცესის დროს მიმდინარეობს ჰიდროლიზი, წარმოიქმნება ერბომჟავა, რომელსაც ახასიათებს არასასიამოვნო სუნი. ტუტეარეში ცხიმების ჰიდროლიზის შედეგად გლიცერინი და კარბონჟავათა ხსნადი მარილები მიიღება და აი პროცესს ცხიმების შესაპნის რეაქციას უწოდებენ, რადგანაც მიიღება გლიცერინი და საპონი. ჩვენ საპონზე ვისაუბრებთ ამავე ლექციის ბოლო ნაწილში. უმაღლეს ცხიმოვან მჟავების ნატრიუმის და კალიუმის მარილებს საპნები ეწოდებათ. ახლა მოდით კიდევ ერთხელ გავიხსენოთ ცხიმების ფუნქცია, ანუ რა ფუნქციებს ასრულებენ ისინი ადამიანის ორგანიზმში. კიდევ ერთხელ აღნიშნოთ, რომ ადამიანის ორგანიზმში ცხიმების რაოდენობა სხეულის მასის 10-20% არ აღემატება. ძალიან სიმსუქნის, ძლიერი სიმსუქნის დროს შეიძლება აღწევდეს 50%. სხვადასხვა ქსოვილებში ცხიმების შემცველობა არის განსხვავებული, მაგალითად კუნთებში მათი რაოდენობა არის 0.1-დან 0.5%-ამდე, ცხიმოვან ქსოვილში მაგალითად ბადექონში შეიძლება 90%-საც აღწევდეს. ფუნქციებს რას ასრულებენ ისინი? ენერგეტიკული ფუნქცია. 1 გრამი ცხიმი ორგანიზმში დაჟანგვისას გვაძლევს ძალიან დიდი რაოდენობით ენერგიას და ეს გაცილებით უფრო მეტი არის, ვიდრე იმავე რაოდენობის ცილების და ნახშირწყლების დაჟანგვის შედეგად გამომუშავებელი ენერგია. მაგალითად, ცილების დროს გამომუშავდება 4.1 კილოკალორია, ნახშირწყლების დროს 17.2 კილოჯოული. შემდეგ ეს არის თერმორეგულაციური ფუნქცია, ანუ კანქვეშა ცხიმოვანი ქსოვილი ხელს უწყობს ორგანიზმის სითბოს შენარჩუნებაში და ამით სითბოსულას არეგულირებს. მექანიკური ფუნქცია, ცხიმების სხვადასხვა ორგანოს, როგორც არის თირკმელები, გული, ნაწლავები, აი ამ ორგანოების გარშემო წარმოქმნის საკმაოდ სქელ ცხიმოვან შრეს და იცავს ამ ორგანოებს მექანიკური დაზიანებისგან. საპოხი ფუნქცია, კანის ჯირკვლები ყოველთვის გამოყოფს ცხიმს, რომელიც ერთი მხრივ იცავს კანს გამოშრობისგან და მეორე მხრივ ანიჭებს მას ელასტიურობას. და ცხიმები მონაწილეობს ცხიმში ხსნადი ვიტამინების ცვლის რეგულაციაში. გავიხსენოთ, რომელი არის ცხიმში ხსნადი ვიტამინები. ეს არის A, D, E და K ვიტამინები. გარდა ამისა, ისინი მონაწილეობენ აგრეთვე ნაღვლის მჟავების შეწოვ, ანუ ნაღვლის მჟავების გამომუშავებისა და შეწოვის პროცესში, ასე რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ცხიმების მიერ შესრულებული ფუნქციები ადამიანის ორგანიზმში. შეჯამების სახით კიდევ ერთხელ ჩამოთვალოთ, რა და რა ტიპის ცხიმები შეიძლება არსებობდეს. ეს არის მარტივი ლიპიდები, რომლებიც მოიცავს ნეიტრალურ ცხიმებს, ან უბრალოდ
ცხიმებს, რომლებიც ტრიაცილგლიცერულების აი ამ ტრიაცილგლიცერულების სახით შეიძლება წარმოვიდგინოთ. შემდეგ ასევე მარტივ ლიპიდებში შედის ცერიდები, ანუ იგივე ცვილები, უმაღლესი ცხიმოვა მჟავების და უმაღლესი ერთატომიანი სპირტების რთული ეთერები არის. რთულ ლიპიდებში შედის ფოსფოლიპიდები, რომელიც ცხიმოვამჟავების და მრავალატომიანი სპირტის გარდა შეიცავენ ფოსფორმჟავას ნაშთს. ამ იმიტომ შეგახსენოთ, რომ სწორედ ფოსფოლიპიდებისგან არის წარმოქმნილი ბიოლოგიური მემბრანის მატრიქსი. გლიკოლიპიდები, რომლებიც შეიცავენ ცხიმოვამჟავას, სპირტს, ფინგნოზინს და ნახშირწყლის ერთად რამოდენიმე ნაშთს, მათ გლიკოსფინგოლიპიდებსაც უწოდებენ. სტეროიდები, ისინი გახლავთ ტეტრაციკლური აგებულების ნაერთები და ყველა სტეროიდი შეიცავს აგრეთვე ქოლესტერინის ბირთვს. მათ მიეკუთვნება აგრეთვე ციკლური სპირტების სტეროლებიც და აგრეთვე არის ლიპიდების ნაწარმები, რომლებიც ძირითადად პოლიუჯერი ცხიმოვამჟავების ნაწარმებს წარმოადგენენ და ორგანიზმში სხვადასხვა ფუნქციას ასრულებენ.